Gaga, tutta la nostra tornatura attuale da... Non so ne arriva a battagliare. Დღეისათვის ჯერჯერობით გაშვებული არ არის ოფიციალურად ქარხანა, მაგრამ პრემიერ-მინისტრს ვაჩვენებთ ის ძირითადი საკვანძო უბნები, რომელიც ამ ქარხანაში უკვე მოქმედებაშია. მე მგონი პრემიერ-მინისტრი კმაყოფილი დარჩა, იმიტომ რომ წლიური მოგება ქარხანას, მოსალოდნელი მოგება, წლიური მოგება ცენტრალურ ბიუჯეტში 3 მილიონ ლარზე მეტი იქნება. ასევე გათვალისწინებული იქნება დიდი თანხა როგორც ადგილობრივ ბიუჯეტში, ასევე სახელმწიფო ბიუჯეტშიც. ახლა მიმდინარეობს საუბარი იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხელშეკრულებები გვაქვს ჩვენ მომავლისთვის და რა ურთიერთობები გვექნება ფეროს ქარხანასთან, ჯორჯიან მანგანესთან. ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. ახლა რა სიტუაციაა კონკრეტულად ქარხანაში? ვისი 7 მილიონიანი ინვესტიცია არის და 7 მილიონი ინვესტიციის თანახმად აგარ ქარხანა არის გაშენებული და ნახოთ, მე მგონი ყველაფერი კარგად იქნება. დაფუძნებელი არის რამოდენიმე კომპანია, როგორც ქართული კომპანია, ასევე ნიდერლანდების კომპანია, რომლებსაც დაფუძნებს კომპანია ეკომეტალი. აი ეს გახლავთ. თქვენ თანამდებობა ეკომეტალის?
ეკომეტალის გენერალური აღმასრულებელი დირექტორი, უკვე აღმასრულებელი დირექტორი ეკომეტალის ირაკლი ბერიძე. Thank you.
ისინი არის ზარქიანი. როდი მოგეხსენება, ჩვენ გვაქვს ხელმოწერილი შეთანხმება, რომელიც ითვალისწინებს უახლოესი ორი წლის განმავლობაში 75 მილიონი დოლარის და შემდგომი წლების განმავლობაში კიდევ 150-200 მილიონი დოლარის ინვესტიციას. თქვენ ხედავთ აქ საერთოდ ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში სტაბილურად არის დასაქმებული მუშახელი, როგორც აქ ზესტაფონში, ფეროში, ისე ჭიათურ მარგანეთში, ასევე ვარციხის ჰიდროელექტრო სადგურში, რომელიც ამ კონსორციუმში შედის. მაგრამ უნებლიეს არაა საკმარისი. ჩვენ ახლა ნახეთ, ალბათ თქვენაც ნახეთ, მეხუთე ქვაბი თუ რა ქვია მასზე, ღუმელი, ალბათ რუსულად ღუმელი არის რემონტში, ეს მიმდინარე რემონტში, მე-6-ე კეთება სექტემბერში უნდა იყოს ალბათ გაშვებული, ოქტომბერში და პირველ კვარტალში მომავალ წელს იწყება უკვე მე-7-ე ღუმელზე მუშაობა და ამის შემდეგ კიდევ უფრო დამატებით, კიდევ უფრო მეტად გაიზრდება გამომუშავება, შესაბამისად შემოსავლებიც ითქო აქ, რომ ხელფასებიც გაიზრდებათ აქ მომუშავეებს, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. რაც შეეხება გარემოს დაცვით პრობლემებს, ესეც გათვალისწინებულია ჩვენი შეთანხმებით, რომელიც ჩვენ დავდეთ ინვესტორთან დასაწყისშივე და შესაბამისად გარემოს დაცვის სამინისტრო ახლა აწარმოებს მოლაპარაკებებს, მისათვის რომ დადგინდეს ზუსტი გრაფიკი, თუ როდის უნდა გაკეთდეს შესაბამისი გარემოს დაცვითი ღონისძიებები, არამარტო აქ ზესტაფონში, არამედ ზევით ჭიათურაშიც მოგეხსენებათ, იმისათვის რომ შესაბამისად არ დაზიანდეს მდინარე ყვირილა და არ დაზიანდეს გარემო აქ ზესტაფონში. საკმაოდ მასშტაბური ქონდა სამუშაოები ორივე რაიონში, ჭიათურას წელს 3 მილიონი ლარი გამოუყავით თითქმის, ზესტაფონი ახლა ბუნებრივად თავისი ფინანსებით მუშაობს, საკმაოდ მასშტაბურია სამუშაოები, ჯერ სამუშაოები დამთავრებული არ არის და ამიტომ მათ ხარისს ალბათ რომ დამთავრდება მაშინ შევაფასებთ უფრო. მადლობთ. მორჩა ვეწეროთ. ხო, მითხარი რა. რა დამოკვედრეთ ზესტაფონებმა პრემიერს? ნუ იყო პრემიერ-მინისტრს ჰქონდა თავისი სამუშაო გრაფიკი ზესტაფონის რაიონში. მან დაათვალიერა ჩვენს მიერ უბრალოდ გაეცნო ჩვენს მიერ რამდენიმე შესრულებულ სამუშაოს. იყო ერთ-ერთი ობიექტი, რომელიც კერძოდ პირველ მუსიკალურ სკოლაში, რომელიც არის ძალიან კარგად გაკეთებული და გააკეთეს ადგილობრივმა ხელმძღვანელობამ. ის საუბარი იყო მოზრდილ ინვესტიციაზე, რომელიც წარმოგვიდგა ჩვენ ეკომეტალის სახით. მოიხსენებათ, რომ ეს არის ძალიან სერიოზული, არამარტო ეკონომიკური, არამედ ეკოლოგიური ბიზნეს პროექტი და მესამე ობიექტი, რომელიც მოინახულა ბატონმა პრემიერმა. მოიხსენებათ, ეს იყო ფეროშენავთა ქარხანა, სადაც რა თქმა უნდა ხელისუფლება თითოეული ჩვენთაგანი ძალიან დიდ სერიოზულ იმედებს ამყარებს, როგორც დასაქმების, ასევე შემოსავლებისა და საერთოდ მოსახლეობის კეთილდღეობის აღმავლობის კუთხით. ფაქტია, რომ პრემიერმა სწორად აფასებს ალბათ ჭიათურ მანგანუმისა და ფეროშენადნობის მნიშვნელობას და პირადად აკონტროლებს ინვესტიციების განხორციელების გრაფიკს. ზესტაფონი არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო განვითარებული რაიონი, არამარტო განვითარების ტემპით, არამედ პერსპექტივით. ჩვენ ნახეთ ეკომეტალი, აი ამ სახელწოდების ორგანიზაციის მიერ გაკეთებული მეორადი გადამუშავების ქარხანა, რომელიც მე ვიტყოდი, რომ ყოფილ საბჭოთა სივრცეში არის უნიკალური და უახლოესი ტექნოლოგია. მიმდინარეობს სერიოზული სამუშაოები ფეროს გადაიარაღებაზე და სიმძლავრეების გაზდაზე, რაც ბუნებრივია გამოიწვევს მუშახელის როგორც გაზდას, ასევე მათი ანაზღაურების გაზდას. რა ლაბარაკი მიდი? რას ეთყოდი პრემიერს? რას ეთყოდი და
პრემიერ-მინისტრმა იცის თუ არა აქ რა მდგომარეობა ადრეალებს 200 მეანტი მუშის წინ არაფერი ხელფასი არ არის ყველაფერი არის ბაზარზე მომატებული 200 მეანტი იძახიან სექტემბრიდან იბადებს ხელფასი 20% რა საყობა იმას საშემოსავლოში დაგვითავენ ნახევარზემას და მუშას რა სახში მიტანილი არაფერი ცოლშვილს შეარი უკდობა ზოგიერთ წამლის ფული არა ბავშვი ექიმთან მინდოდა მიმოყვანა ვერ წავიყვანე ფული არ მქონდა არ მყოფნი 200 ლარი მოგვიმატო ხელფასი თუ არ შეუძლიათ მაგათ მუშაობა და დირექტორობა და უფროსობა წავიდონ და სხვა მევიდეს ჩვენ დავხვდებით და ჩვენ მიმუშავთ ის რა ვარ მუშაობა სახელდაგვარ ჩემი სახელდაგვარ გიორგაძე თემური პირველი სვირიდან ზესტაფონის რაიონ პირველი სვირი სად მუშაობ და დეპოში კენიგზის დეპო საქართველოს კი ბატონ აბა ვისი იქნება ხო ხომ არა იგივე ჩვენს რა ერთი აზრი ხო მიდი გენეცადე რომელდანაც გინდა აგერე რომელი იყო ბათქვე თორს უკვე მე თვითონ რა მო შეგჭამ ამ გაძლიერებით მუშობ 42 წელი დადე ქარხანაში ხელფასი იყო 15 თუმანი მე რა იყო 100 მე რა იყო და ეხლა არის ხელფასი 150 ლარი 200 რო თქვა იმ გაძლო არა არ არის ხარეთ არის ძვირი ყველაფერი ცოლშვილი ხო აქვს ოჯახი გვაქვს ოჯახი მარტო აიმართა კაცო უმცროსები ჩვენ აქვს ოჯახი თუ დაწყვეტო ცოლშვილი და გამეყარო თუ რაფერ არ არის თასერ ხომ და თაჯული ხომ და ბატონ ფილი ევდა 50 ლარზე 45 50 წელი მუშაობს ხალხი ქარხანაში ახლა გვევლინებიან წადითო 18 ლარი პენსია გვეყოფ ესე ის დავწნეთ უყველა სახელი გვარი თანამდებობა ელექტრიკის დაურბო ვერაზე მადლობა